გაგვიწევთ თანაგრძნობა და თუ ჩვენს აი გაგვიწია ჩვენ ჩავრთეთ და აი ხო ჩვენ ვაყენებთ და თანდათან ამბულატორიას ყველაფერს შეძლების დაგვარად ვაკეთებთ ჩვენ ამბულატორიას, ეს გაკეთდება თანდათან გაკეთდება. პირველ ეტაპზე წყალი ძირითადი მასალა და მერე შესაძლებელი. გრაფიკით ეს მოდის ყველგან აკეთებენ და თანდათან მიყვებიან და აკეთებენ იმის. წყალს ჩვენ საციცოცხლოა, ვერც ვიბანთ, ვერც ვსვამთ, ვერც ვრეცხავთ, ვერც ვერაფერს. ხობიდან დაგვაქვს მანქანით. ყველას კი არ შეუძლია ახლა წყალი რომ მოიტანოს, წყალია პირველ რიგში. ჩვენ სოფელში არავის არც ერთ მთავრობას არაფერი არ გაუკეთებია. არც ერთ. დღეს გვითხრი ახლა რა ვიცი მოვიდა და იმედი გვაქვს. იქნებაო 10 დღეშიო აქამდე ცენტრამდე. 20 დღეში იქნება იქ და გამგება ეს უთხარი რომ 20 დღეში შეიძლება მოვიდე თქვენთან მეთქი. პირობა მომცა რომ მოდიო და ნახო. ოჯახს არ ქონდა წლების განმავლობაში წყალი და წყალმომარაგების კომპანიასთან უშუალოდ ჩვენი ჩარევით გუბერნიის მოვაგვარეთ ეს პრობლემა და დაახლოებით სადღაც ერთ თვეში წყალს მიღებს ეს მოსახლეობა, დაიწყება გამრიცხველიანობის პროცესი და ჩვეულებრივ მოხდება თანხის ამოღება და ანუ მოსახლეობას მიეწოდება წყალი. ეს ძველი მილებიც გარემონტდება, რაც არის პრობლემა, აქ უამრავი პრობლემაა, მაგრამ ამას ჩვენ ვიღებთ ჩვენ თავზე წყალმომარაგების კომპანიასთან ერთად და ამ ხალხს მიეწოდება წყალი.